წარმოგიდგენთ გასული კვირის სოტვისა და კრისტის აუქციონების გამორჩეულ გაყიდვებს. Surrealisturi საღამო. Memory of Surreal Journey არის განსაკუთრებული დაჯგუფება სან ფრანცისკოს ყურეში, რომელიც 2000 წლეულზე მეტი ხნის განმავლობაში აგროვებდა სურეალისტურ ნახატებს. ამ კოლექციაში წარმოდგენილია მექსიკაში გადასახლებული მხატვრების გამორჩეული ნახატები, მათ შორის Remedios Varo და Eleonora Carringtoni, რომლებიც ნაჩვენები იყვნენ Rene Magritte-ის, Yves Tanguy-ის და Oscar Dominguez-ის ნამუშევრებთან ერთად. კოლექციის მთლიანმა ღირებულებამ 39 მილიონ ფუნტ სტერლინგამდე შეადგინა. Წიგნები და ხელნაწერები საფრანგეთიდან. Ეს აუქციონი ეკლექტიკურია მრავალფეროვნებით, როგორც პერიოდების, ასევე თემების თვალსაზრისით. შეუსაბამობებიდან დაწყებული სცენარებითა და კომიქსებით დამთავრებული, აქ შეხვდებით ყველაფერს. Მასში შედის მედალი, რომელიც მიენიჭა მატერლინგს ნობელის პრემიისთვის ლიტერატურაში. Ასევე სხვადასხვა წერილებს, ედიტ პიაფის სასიყვარულოს, ფილიპ მეორეს პოლიტიკურ და დებორას პროვოკაციულს. Აქვე ხვდებით ლათინურ და ფრანგულ ლექსიკონს, რომელიც ეკუთვნოდა ტულუზ ლოტრექს, რომელიც მან დაფარა 400-ზე მეტი ორიგინალური ნახატით, რომ აღარაფერი ვთქვათ გარსია ლორკას, მიროსა და ფუჯიტას ნახატებზე. Ნიმფები წავიდნენ. Დიდრული ფერისა და მოძრაობის კაკაფონია. ნახატი არის სესილი ბრაუნის მაცდური ფიგურისა და აბსტრაქტული შერწყმის დახვეწილი მაგალითი, ისევე როგორც მისი აღნიშვნა ზეთის აღებავი შესაძლებლობების შესახებ ადამიანის ხორცის გამოსახულებაში. Ნახატის სქერისას მაყურებელს უპირისპირდება შეჯახებადი პიგმენტების დახვეწილი ქსელი. Ის ქმნის კომპოზიციას, რომელიც მუდმივად ნაკადის მდგომარეობაშია. Gravitaciis an gansazghruli sivrtsis gvrznobis gamotovebit Brownis ferzeruli ena abnevs realobas da sheudzlebeli khdeba maqurebistvis imis gageba tu sadganan isini tkhrobastan mimartebashi. Tanamedroe dghis auktsioni. Ეს აუქციონი, რომელიც აერთიანებს საუკუნეზე მეტ ფერწერას, ნახატსა და ქანდაკებას, ბრწყინვალედ წარმოაჩენს შემოქმედების მრავალმხრივ სულს მე-19 საუკუნის ბოლოდან დღემდე. Იმპრესიონიზმის და მე-20 საუკუნის დასაწყისის რევოლუციური ავანგარდული მოძრაობებიდან დაწყებული, თანამედროვე მხატვრებით დამთავრებული, ის ასახავს იმ ინოვაციურ გზებს, რომლითაც მხატვრები ბედავდნენ 150 წლის განმავლობაში დამკვიდრებული ნორმების გამოწვევას. კოლექციაში ყველაზე ძვირადღირებული ვასილი კანდინსკის შლუსი აღმოჩნდა, რომელიც კლიენტმა 700,000 ფუნტ სტერლინგად შეიძინა. Ვინტაჟური პერსპექტივები ნაპასხეობიდან. Ამ აუქციონზე წარმოდგენილია 2004-2013 წლების რთველის 5-12 ბოთლი ღვინო. Იდეალურია ნებისმიერი სავაჭრო ანგარიშისთვის, განსაკუთრებით რესტორნებისთვის. Ვინტაჟური პერსპექტივა აუქციონი ღია მხოლოდ ღვინის ვაჭრობის ლიცენზირებული წევრებისთვის, რაც შესაძლებლობას იძლევა შეიძინონ ბიბლიოთეკის ღვინოები უშუალოდ მარნებიდან. 1981 წლიდან ორგანიზაციამ $200 მილიონზე მეტი ინვესტიცია მოახდინა თავის საზოგადოებაში ჯანდაცვაზე თანაბარი ხელმისაწვდომობისა და ბავშვების განათლებაში წინსვლის შესაძლებლობის უზრუნველ საყოფად. ნაპას საქმიანობა ეძღვნება მრავალფეროვნების გაუმჯობესებას და ინკლუზიურობის გაძლიერებას თავის საზოგადოებაში და ღვინის ინდუსტრიაში.